ქრმიანი წვალების მერე გადაგირჩა წრეში წაქცეული სქელები, გადავედით საბას გადავხდათ წაქცეული და მაგალითად გაგვიხარდა და მოკლედ. კი შეიძლებოდა ცოტა ხანი კიდე გაჩერებულიყვნენ ეგრე, მაგრამ მამე ძალიან მაღალი ყინვებია და გადაგვირჩა ფუტკარი. ჩვენმა მანქანამ, ჩვენმა მიმინომ ცოტა იწვალა, მაგრამ ასე ჯობდა. დღეს ამოვედით როგორც იქნა ჩვენი მიმინოთი და კარგად არის ფუტკარი, რამდენიმე სკა არის გადაბრუნებული. დასველი და თოვლი იმის მერე იმ დღეს რო ამოვედით, აი ამის მეშინოდა. აი ეხლა ეს ფუტკარი უკვე გარეთ არის, ფრინავს ესეც და ნუ მოკლედ ფუტკარი გადარჩენილია, აი აქ უნდა ვნახოთ რა ხდება. დავაყენეთ ფეხზე ორივე, წამოვაყენეთ, ეხლა შევხედოთ უშუალოდ ფუტკარი როგორ არის, გაჩვენებთ. ასე ფუტკარი კარგად არის, ეს პატარა პაკეტები იყო და ტიხრებში მქონდა მოქცეული, გადარჩენილია ფუტკარი. ყველაფერი კარგად არის. იქ არის ერთი გადაყირავებული კიდე, მაგასაც ვნახავთ და მოკლედ ყველაფერი კარგად არის. ეხლა ამებს გადავთოვლავთ, გავასუფთავებთ და გადავრჩით ყინვებისგან. რახან აქ ფუტკარი დაფრინავს, მე აღარაფერი მომკლავს. წარმატებები ყველას.